Საგანგაშო COVID ვითარებაში და ქართლში რეგიონში ვირუს შეწირული მოქალაქეებისთვის მესაფლავეების ამარხების გათხრას ვეღარ აუდიან. Მათ ერთ დღეში დაახლოებით 6 მიცვალებულის დაკრძალვა უწევთ, თუმცა არის დღეები, როდესაც გარდაცვლილთა რიცხვი გაცილებით მაღალია. Არის ისეთი შემთხვევები, როდესაც კრიტიკულად მძიმე პაციენტების ოჯახის წევრები სასაფლაოზე ადგილებს წინასწარ ყიდულობენ. Რთული ვითარებაა COVID კლინიკებში, სადაც ახალი ინფიცირებულებისათვის ადგილები აღარ იძებნება. Ამის პარალელურად კი ვაქცინაციის პირველ დოზაზე დარეგისტრირებულთა რიცხვმა იკლოდა მოქალაქეები იმუნიზაციის პროცესში ჩართვაზე უარს ამბობენ. შოტიკო სადაღაშვილი და მამუკა მერებაშვილი მუშაობდნენ თემაზე და უფრო მეტ დეტალს სიუჟეტში ნახავთ. Ორი ნიხარ და ანუ დღესდღეობით ორი საფლავი მინიმუმ. კი, სამი ძღა გვიჭრია. ოთხი ძღა გვიჭრია. არის რო ექვსი საყოფილია ძმო, ყოფილია. რა მიცვალებული საყოფილია ძმო. დღეში. დღეში. მომატებულია ძმო. როგორ ასწრებთ ამდენი საფლავის გადაკეთებას? ტრაქტორიც გვეხმარება ძმო, აი სადაცა უდგება ტრაქტორი რა, იღებს და მერე ჩვენ ვასწორებთ, ხო? კორონავირუსით გარდაცვლილი გორელისთვის ახლა კვერნაკის სასაფლაოზე კიდევ ერთი საფლავი იდგება. მესაფლავეებმა სამარხის ამოთხრა მალე უნდა დაასრულონ, რადგან მიწას კორონავირუსით გარდაცვლილი სხვა ცხედრებიც უნდა მიაპარონ. აი დღეისაზე, ხო? ხო. მეგონა რომ დავისვენებ. რა რა. ორი მიცვალებული ხვალისა, ერთი ესმენდა, მერე მეორე დავისვენებ. ხვალისა. ეს მეორე მესაფლავე ცალკეა. კვერნაკის სასაფლაოს ადმინისტრაციის თანამშრომლებს დღის განმავლობაში COVID შეწირული 3 ადამიანის დაკრძალვა უწევთ. ძმია ისტორია, რომელსაც მხოლოდ ერთი პატარა ქალაქი იდევს. იღუპებიან ახალგაზრდები, რომელთა გადარჩენისთვისაც ექიმებს ძალისხმევა უბრალოდ არ დაუზოგავთ. ახალგაზრდებისთვისაც გიწევთ საფლავის გათხრა. COVID-იან თითქმის რამდენის მოხუცებული ამოდის COVID-ით. თითქმის იმდენი ახალგაზრდა მოდის. ვერ გაიგებ, აი არის შემთხვევები, ძმო, რა. როგორც ადრე იყო, ძმო, ჭრიდით. მაგალითად 15 მიცვალებული ეხლა 50-ია, 55, 40. ვერ გაიგებ. გაორმაგებულია თითქმის მიცვალებულების. ხო, ეგრეა. რამდენი წელია საქმეშავთ? თუ გახსოვთ ამ გასაკეთებლად. 85, 97 წელში მოვიდი აქ. რამდენი არა ხო? ცირი ადამიანური რესურსის გამო კვერნაკის სასაფლაოს ადმინისტრაციას უმძიმესი გადაწყვეტილებების მიღება უწევს. ჭირის უფლებს უთხრას, რომ მესაფლავეები თავად მოძებნონ, რადგან აქ დასაქმებულების საქმეს უბრალოდ ვეღარ ასწრებენ. წინასწლებთან შედარებით 50%-ით გაიზარდა გორის სასაფლაოზე რეგისტრირებული გარდაცვლილი ადამიანების რაოდენობა, რაც პირდაპირ კორონავირუსს უკავშირდება. მომაწებულია ნამდვილად რაოდენობა გარდაცვლილთა, დაკრძალების რაოდენობა, რაც პირდაპირ კავშირშია COVID-თან. საშუალო მაჩვენებელი, რაც გარკვეულ წინათოებში ხოლმე დაუშვა, წინათლებში გამოცდილებიდან გამომდინარე, დაახლოებით მინიმუმ 50%-ით არის მომატებული გარდაცვალება. თუ არის სიტუაცია, რომ თავზევით ძალა არ არის, მოკლედ მესაფლავეები აღარ ყოფნის გასაჭირლად, ოჯახები არიან, თვითონ ქირაობენ მუშებს, არის ისიც ქალაქში ბოდიშ ჟარგონს რაღაცა ბირჟა არის ესეც, სადაც მუშები არიან, ის მუშაობენ და მიდიან ქირაობენ და თვითონ მომსახურებით, მოკლედ თვითონ იწევენ თავიანთ მომსახურებას. ფერი, ზომა და წონა სასახლის ამ ინდიკატორებით ჩერჩევას უკვე მეორე წელია ვეღარავინ ახერხებს. ახლა ჭირის უფლებისთვის მთავარია მათი კორონავირუსით გარდაცვლილი ახლობელი წესისამებრ სასახლით დაიკრძალოს. ამ ოთახში მინიმუმ 50 მიცვალებულის ჩასასვენებელი ეტევა. ახლა სულ რაღაც 5 ცალი დარჩა, რადგან ბიუროები მარაგის შევსებას ვერ ასწრებენ. მოდელზე აღარ არის უკვე ლაპარაკი, აქ არც ზომაზე, არც მოდელზე უბრალოდ შევძლოთ ივაზია საუბარი, რომ დავაკმაყოფილოთ მოთხოვნა.
ეხლა მე მარაგი მეხმარება ხოლმე და ესე ზუსტად არ გამიტულია ეხლა მარაგი როცა მაქვს მეხმარება მაგაში უკვე ესეთ შემთხვევაშიც აღჭერდები რა მაგრამ რეალურად ეხლა არის დაცილია ქალაქი თავისთავად თავისთავად ძალიან საშუალოდ 50-მდე გარდაცვლილი ეს ციფრი კორონავირუს შეწირული ადამიანების ბოლო ერთი დღის სტატისტიკაა სტატისტიკა რომელიც ადამიანებისთვის მხოლოდ ციფრებად იქცა თუმცა სინამდვილეში ამდენივე ოჯახში დღეს გლობა ჯანდაცვის სფეროს ექსპერტები ამბობენ რომ ფატალური შედეგების მაქსიმალურად შესამცირებლად ერთადერთი გზა მოხდეს მოსახლეობის მინიმუმ 60%-ის აცრა რათა ჩვენი და თქვენი ახლობლები გარდაცვალებას გადავარჩინოთ ჭირია ნუ კოვიდ გარდაცვლილი პაციენტებიც ყავში და ქართლში და მათ შორის სამწუხაროდ არიან ახალგაზრდებიც თითოეული ჩვენგანის პირადი აცრა არის გარანტული იმისა რომ ჩვენ ან თქვენ არ გახდებით ავად ან თუ გახდით არ დაგჭირდებათ ჰოსპიტალიზაცია და თქვენ სიცოცხლეს არ დაემუქრება საფრთხე. დღეს არსებული ვაქცინები მინდა გითხრათ რომ არის ყველა ეფექტური, ზოგი მეტად ეფექტური ზოგიერთი მათგანი, ზოგი ნაკლებად ეფექტური, მაგრამ ყველა მათგანი იძლევა საიმედო დაცვას კოვიდის მძიმე ფორმებისაგან. ისევე და ისევ მოწოდება იქნება და შედეგებს ხედავთ ვაქცინაციის გაზრდის გამო რომ სტაციონარიზაცია იყო. რაც შეეხება ისევ და ისევ მითხრა მინდა უთხრა მოსახლეობას რომ კიდე უფრო გააქტიურდეს და აცრები ჩაიტაროთ ვაქცინაციაზე მომართვიანობა მიმდინარეობს და ისიც რომ ქსელში ყველა ვაქცინა მუშაობს ჩვენთან და ყველა ვაქცინით შეუძლიათ აცრა მოვიდნენ როგორც სინოფარმით ისე ფაიზერით და სინოვაკით შიდა ქართლის რეგიონი მასობრივი ვაქცინაციისთვის მზად არის იმუნიზაციის პროცესში ჩართვა მოქალაქეებს 8 სამედიცინო პუნქტში შეუძლიათ. ვაქცინაციის მსურველები აცრას ხაშურის, ქარელის და გორის გორმედის ქსელის კლინიკებში, ასევე ხაშურისა და კასპის ევექსის კლინიკაში და გორის სამხედრო ჰოსპიტალში იტარებენ. იმუნიზაციის პროცესში ჩაერთვნენ მობილური ჯგუფები, რომლებიც სოფლის მოსახლეობის ვაქცინაციას უზრუნველყოფენ. რეგიონში როგორც ამცრელი კლინიკები ასევე დაემატა ამბულატორიები, ასევე ხორციელდება მობილური ჯგუფების მიერ ვაქცინაციის ჩატარება. ასევე მუნიციპალიტეტებიდან ვახორციელებთ, სოფლებიდან ვახორციელებთ ამცრელ პუნქტებში მოსახლეობის ტრანსპორტირებას. კი, ამბულატორიები გაიხსნა, ამბულატორი მოსახურობები, როგორც ქალაქებში, ასევე დაემატა უკვე სოფლებშიც. ეს არის ნიქოზის ამბულატორია, ტყუავის ამბულატორია და შავშების ამბულატორია. ნებისმიერ დროს სამუშაო საათებში შეუძლია ჩვენ მოქალაქეს მივიდეს და ჩაიტაროს ვაქცინაცია, როგორც სინოფარმის, ასევე სინოვაკის ვაქცინით. შორენა, ჯემალი, ტარიელი, ჯორა, ნუგზარი, მაყვალა. იმისთვის რომ კორონავირუსით გარდაცვლილთა სტატისტიკაში შენი ახლობელი არ აღირიცხოს, გაქვს პასუხისმგებლობა დაუჯერო პროფესორ მედიკოსებს, რომლებიც ფატალური შედეგების თავიდანაცვლებაში ერთადერთ გზას ვაქცინაციაში ხედავენ.